მეთუსხვებზე შორშე მილია ხედვა, ეს იმიტომ რომ გიგანტების მხრებზე ვდგავარ. ისააკ ნიუტონი. მოგესალმებით, მე კოტე თოდუა ვარ და მე მინდა ვისაუბროთ დღეს რას ნიშნავს გიგანტების მხრებზე ვდგავარ. ვინ არიან ეს გიგანტები და რატო შეუძლია ვიღაცას უფრო შორს ხედვა თუ ის გიგანტების მხრებზე დგას. პირველი, ანუ რაც მახსენდება ამ დროს არის, რომ ადამიანები სულ ფიქრობთ, რომ და სულ მიგვაჩნია, რომ ყველაფერი არის ჩვენი დამსახურება, მიგვაჩნია, რომ ჩვენი ნააზრევით, ჩვენი ნაფიქრით, ჩვენი გააზრებით მივდივართ წინ და მიგვაჩნია, რომ რა დამსახურებებიც გვაქვს, ეს არის მხოლოდ ჩვენი და ანუ რასაც ვახწევთ, რეალურად ვახწევთ ჩვენ. სწორია ეს თუ არასწორია? ნაწილობრივ ჩემი აზრით სწორია და ნაწილობრივ არასწორი. სწორია იმდენად, რამდენადაც ყველა შეუძლია გიგანტების მხრებზე დადგომა. ყველა შეუძლია და ყველა შეუძლია, რომ დაინახოს შორს. Ну, აქ არ არის საუბარი იმაზე, იმ ერთეულ და გამონაკლის ადამიანებზე, რომელსაც ფიზიოლოგიურად არ შეუძლიათ და რაიმე დაავადებები აქვთ, გონებრივს გულისხმობ ამ შემთხვევაში, ან დარღვევები. მეორეს მხრივ, ადამიანებს შეუძლია გიგანტების მხრებზე დადგეს და ეს გიგანტებია ჩვენი წარსული გამოცდილება, წარსული გამოცდილება, რომელიც არის უფასოდ. ანუ უფასოდ არის დღეს თითქმის ყველა ციგნი, რომელიც ოდნავ მაინც გვაინტერესებს, თითქმის ყველა ლექცია, რომელიც ასევე საინტერესოა, თითქმის ყველაფერი, რა, ყველა თემაზე, რაც გვაინტერესებს, ინფორმაცია არის უფასოდ. ანუ უფასოდ, როცა ვამბობ, გულისხმობ ფარდობითად უფასოდ, რა თქმა უნდა, ყველაფერს თავისი ფასი აქვს ცხოვრებაში, მაგრამ უფასოდ გულისხმობ, რომ ანუ დიდი ფული და სიმდიდრე არა ასაჭირო იმისთვის, რომ განათლება მიიღო დღეს, არა ასაჭირო იმისთვის, რომ ცოდნა მიიღო და შესაბამისად გიგანტების მხრებზე დადგე. ისააკ ნიუტონი სწორედ ამას გულისხმობდა, ანუ ის ფიზიკის კანონები დააშენა ზუსტად სხვების ნააზრევზე, სხვა დიდი ადამიანების ნაფიქრზე და რომ არა ეს, ვერ შეძლებდა ამას და ზუსტად მივდივართ იქამდე, რომ იმისთვის, რომ რაღაც ღირებული შევქნათ, ჯერ ჩვენ თვითონ უნდა ვეზიაროთ რაღაც ღირებულს და შემდეგ ამის შედეგად შესაძლებელია, რომ ამ გავლენების შედეგად თუნდაც, რომელიცაც მივიღებ და ვღებულობ, თქვათ, დიდი ლიტერატურის კითხვის შედეგად, ან შეიძლება სამეცნიერო ლიტერატურა იყოს და სამეცნიერო განათლების მიღების შედეგად შესაძლებელია რაღაც დიდი შექმნა. ძალიან რთულია იმაზე საუბარი, აი საპირისპირო მტკიცლება ხოლმე თუ არა, და ამბობენ, რომ თქვათ, არიან მწერლები, რომლებსაც არაზდროს სხვისი ნაშრომი არ წაუკითხიათ და სხვისი წიგნი არ წაუკითხიათ. აი მეცნიერები ზუსტად ვიცი, რომ არ არიან ესეთები, ან მეცნიერი ვერ იქნები თუ უბრალოდ არ ეზიარე უკვე არსებულ ცოდნას და გამოცდილებას და შემდეგ თუ არ დააშენე შენი ცოდნა. რაც შეეხება ლიტერატურას, სიმართლე გითხრათ, ზუსტად არ ვიცი და ძნელია თქმა, თუმცა მაინც მეეჭება, რომ დიდი მწერალი გახდეს ადამიანი ისე, რომ ლიტერატურასთან შორს იყოს და რა დაწეროს და ეს ერთი დაწერილი ეს გაუარდეს, ესე ვთქვათ. მეეჭება ძალიან, თუმცა ალბათ შეიძლება, არ ვიცი. და რეალურად მნიშვნელოვანი მგონია დავაფასოთ ზუსტად ის ცოდნა და გამოცდილება, რაც არის დაგროვილი უკვე დედამიწაზე. აი ამ ცოდნის და გამოცდილების მიხედვით შეგვიძლია, რომ ძალიან ბევრი, ძალიან დიდი, ძალიან მნიშვნელოვანი ცოდნა მივიღოთ ჩვენ და შემდეგ უკვე ეს ცოდნა ან გამოვიყენოთ, ან გავაღრმავოთ, ნუ ყველა შემთხვევაში გამოვიყენოთ და შემდეგ ან ჩვენ შევქმნათ, ან თუნდაც ჩვენი კეთილდღეობისთვის მოვიხმაროთ ეს ცოდნა.
თქვენ რას ფიქრობთ, ან მაინტერესებს, რამდენად მუშაობთ საკუთარ თავზე, ან საკუთარ რამდენად ცდილობთ მიიღოთ ცოდნა, რა სახის ცოდნის მიღებას ცდილობთ და ანუ რაში გამოიხატება თქვენი თვითგანვითარება, შეიძლება თვითგანვითარებას არ ეძახით, მაგრამ აი პირობითად რო ვთქვათ, რომ რაღაცას აკეთებთ, რაც თქვენი მომავლისთვის არის ერთი ნაბიჯი ან ერთი აგური დადებული, რა არის ესეთი. მადლობა რომ მისმენდით, კომენტარებში დაწერეთ თუ კი აკეთებთ ასეთ რამეს, თუ მოგწონთ არხი გამოწერეთ, თუ მოგწონთ ვიდეო დალაიქეთ.